შეეხება 59 მუხლის საფუძველზე ბატონო მოსამართლე პირველი ნაწილის 6 პუნქტი არსებობს ესეთი ჩანაწერი არსებობს სხვა გარემოება რომელიც საეჭვოს ხდის მის ობიექტურობას და მიუკერძოებლობას ბატონო მოსამართლე მხარეები 93 მუხლის საფუძველზე ვალდებული ვართ წინა სასამართლოს ხდომამდე 5 დღით ადრე სასამართლოს მივაწოდოთ მასალები რა ვადაა ეს მნიშვნელოვანი გარემოება არის ეს არის ვადა რომელსაც მოიაზრებს კანონმდებელი რომ მოსამართლე სჭირდება იმისთვის რომ საქმის მასალებს გაიცნოს ასევე მნიშვნელოვანი გარემოება არის ბატონო მოსამართლე რომ დღეს მაგალითად მოსამართლე უნდა ყოფილიყო ქალბატონი ნინო თარაშვილი რომლის კოლეგიასთანაც მე მქონდა კომუნიკაცია რიგ საკითხებთან და დაზუსტებით ვიცი რომ გუშინაც კონკრეტულ დრომდე და ეს კონკრეტული დრო იყო დაახლოებით 16:00 საათამდე, იმიტომ რომ დაახლოებით 17 საათისთვის დავრეკე და მისმა თანაშემწემ მიპასუხა ბატონო მოსამართლე და შესაბამისად თუ თანაშემწემ მიპასუხა და მითხრა რომ დისკის ჩადება პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ მოსამართლესთან გაიარა ეს საკითხი, ეს იმას ნიშნავს რომ ამ დრომდე თქვენ ამ საქმის მოსამართლე არ იყავით. საქმეში წარმოდგენილი არის 13 ტომი, 1 ტომი არის ჩემი წარმოდგენილი, ასევე ჩემი კოლეგების ნამუშევარი არის წარმოდგენილი, რომელიც მინიმუმ ჯამურად მაინც 3 ტომი იქნება, არ ვიცი მათი რამდენი არის. აქედან გამომდინარე, მეცნიერულად დადასტურებული ფაქტია ბატონო მოსამართლე, რომ ერთი გვერდის წაკითხვას მინიმუმ ჭირდება 1 წუთი. თითო ტომი, ჩემგან არ გესწავლებათ, რომ მინიმუმ 250 გვერდი არის, პლუს საქმეზე წარმოდგენილი არის აურაცხადი ვიდეო მასალა ბატონო მოსამართლე, რომელსაც ვერ მეტყვით რომ აჩქარებულად გაქვთ ნანახი, ასევე მნიშვნელოვანი გარემოება არის რომ რამოდენიმე წუთის წინ თქვენვე დაადასტურეთ რომ გუშინ გადმოგეწერათ, ანუ სხვა დრო არ გექნებოდათ მასალების გასავლელად და ასევე თქვენი აცილების მნიშვნელოვანი და საეჭვო გარემოება არის ბატონო მოსამართლე თქვენი ბიოგრაფია, რომელიც საიტზე არის გამოქვეყნებული. მაგალითად, თქვენ 2022-2023 წლებში იყავით ქუთაისის რაიონული პროკურატურის პროკურორი. აქედან გამომდინარე, თქვენი პროკურორობის დასრულებიდან წელიწად ნახევარიც არ არის გასული და მოსამართლეს, რომელსაც უმციკლო კარიერა ჰქონდა, რომელიც ასევე შევისწავლე და სასამართლოს წიაღიდან გახდა მოსამართლე, ამის შემდგომ დაახლოებით 5 საათის ინტერვალში ცვლის მოსამართლე, რომელიც მე იდეაში მესამე პროკურორს ხედავ პროცესზე, რომელმაც დაახლოებით 6 საათი მოასწრო ამ ხელა მასალების გავლა. აქედან გამომდინარე ბატონო მოსამართლე, როგორც მე ვიცი და ვხედავ ახალი დანიშნულებით წამდებთ აქ ამ პოზიციაზე, თქვენი ეს საქმიანობა არ უნდა შევღალოთ და თვითაცილებაც უნდა დაგეყენებინათ, იმიტომ რომ ყველა ეს გარემოება ამტკიცებს იმას, რომ სახეზე გვაქვს 6 პუნქტი, არსებობს სხვა გარემოება, რომელსაც საეჭვოდ ხდის მის ობიექტურობას და მიუკერძოებლობას. ეს არ არის ბატონო მოსამართლე რიგითი პროცესი. ამ პროცესზე საეჭვოდ არაფერი არ უნდა გახადოთ და მე რა არგუმენტებიც მოვიყვანე, ამ არგუმენტებს ბატონო მოსამართლე წმინდა მეცნიერული კვლევები ამყარებს. როგორ შეიძლება და ამ ყველაფერს გაცნობილიყავით. ასევე ბატონო მოსამართლე, გუშინ მე სატელეფონო ზარი მაქვს განხორციელებული და ამის ამოღება ოტოდან ნებისმიერ დროს შეიძლება. ყოველივე აქედან გამომდინარე, თქვენი აცილება უნდა დადგეს 6 პუნქტზე დაყრდნობით. მადლობა. ასაგებია კონკრეტზე. დარბაზში დაიცავით წესრიგი. სასამართლომ მოისმინა რა მხარეთა პოზიციები განმარტავს შემდეგს. მოცემულ შემთხვევაში ადვოკატმა ელგუჯა ავსაჯანიშვილმა დააყენა შუამდგომლობა მოსამართლის აცილების თაობაზე და საფუძვლად მიუთითა რომ იგი სასამართლოში მოსამართლის პოზიციაზე გამწესებამდე მუშაობდა პროკურორის თანამდებობაზე. აღნიშნულთან დაკავშირებით განმარტავ, რომ წინარე საქმიანობა მოსამართლის აცილების საფუძველს არ წარმოადგენს. თუმცა ბატონმა ელგუჯამ ჩემი ბიოგრაფიიდან მხოლოდ ის ნაწილი ამოიკითხა, სადაც პროკურორის თანამდებობაზე მუშაობდი, მე ასევე ვიყავი დამცველიც, ადვოკატიც. ეს ნაწილი არ ამოიკითხეთ. თუმცა რა პოზიციაზეც არ უნდა მომუშავა, ეს არ არის მოსამართლის აცილების საფუძველი. ასევე გაჟღერდა აქ პოზიციები იმასთან დაკავშირებით, იცნობს თუ არა სასამართლო საქმის მასალებს და დაისვა კითხვები. მართალია მე გუშინ დამეწერა აღნიშნული საქმე განსახილველად, თუმცა მერწმუნეთ საკმაოდ დიდი ძალისხმევა ჩავდე იმაში, რომ გამცნობოდი ამ საქმეს და ასეთ შემთხვევაში საქმის მასალებს რო არ ვიცნობდე,
ამ სასამართლოს ხდომაზე ჩვენ არ დავიწყებდით საქმის განხილვას. შესაბამისად, მოცემულ შემთხვევაში ადვოკატის შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდება, განჩინება შეიძლება გასაჩივრდეს საბოლოო გადაწყვეტილებასთან ერთად.